დაახლოებით ერთი კვირის წინ პრემიერ-მინისტრმა პირდაპირ დაგვადანაშაულა ჩვენ იმაში, რასაც პროკურატურა გვედავება. ანუ პირდაპირ განაცხადა, რომ ჩვენ უკვე დამნაშავეები ვართ. ბეტის დაარღვია უდანაშაულობის პრეზუმპცია. წინასწარ მოგვისაჯა და მერე დაიწყო ლაპარაკი რაღაც ჰუმანურობაზე. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მე არავის ჰუმანურობა არ მჭირდება და თუ რამე პასუხისმგებლობა არის საჭირო რამე დროს, ეს უნდა გადაწყვიტოს სასამართლომ. როცა ადამიანს შეუძლია, რომ ქალს, პატიმარ ქალს ცილის წამებით და ტყუილი შეეხოს და როცა შეუძლია, რომ პატიმრის ოჯახზე ილაპარაკოს ისე, როგორც ილაპარაკეს, ეს არის არაკაცობა და მეტი არაფერი.